ევროკავშირის ელჩი პარლამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებს მიესალმება. საკანონმდებლო ცვლილებები ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში ევროკავშირის ქვეყნებში გამგზავრებასთან დაკავშირებით ახალ რეგულაციებს აწესებს. კანონპროექტის თანახმად მოქალაქეს საქართველოდან გასვლის უფლება არ ექნება, თუ სამართალდამცავი ორგანოების მიერ იძებნება ან წარადგენს ყალბან ძალის არ მქონე საბუთებს. ცვლილებების მიხედვით საქართველოს მოქალაქეს, რომელიც შენგენის იმ ქვეყანაში მიემგზავრება, რომელთანაც საქართველოს უვიზო მიმოსვლა აქვს, ხოლო მოქალაქეს საჭირო დოკუმენტები არ მოეპოვება და შენგენის ზონაში შესვლის პირობებს ვერ აკმაყოფილებს, შესაძლოა საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთაზე უარი ეთქვას. მნიშვნელოვანია, რომ ამას ქართველი მესაზღვრე გააკონტროლებს. Უფრო დეტალურად რა ცვლილებები შევიდა კანონპროექტში, ამას ნინო არღულიანი მოგვიყვება, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. Ქეთი, ევროკავშირის ელჩო საქართველოში პარლამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებს მიესალმება და როგორც ელჩი კარ ჰარცერი განმარტავს, ამ ცვლილებებს ის თავად აქტიურად აკვირდებოდა და ამ ცვლილებებში ჩართულები იყვნენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ექსპერტები. ჰარცერი ამბობს, რომ ცვლილებების ძირითადი მიზანი არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მომავალშიც პრობლემების გარეშე შეუფერხებლად შეძლონ იმ ქვეყნებში მოგზაურობა, შენგენის ქვეყნებში მოგზაურობა. დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება ქვეყნის პირველმა დიპლომატმაც გააკეთა. დავით ზალკალიანი ამბობს, რომ ცვლილებები ეხება მოქალაქეების კომფორტს, ვინაიდან იყო არაერთი შემთხვევა, რომ საქართველოს მოქალაქეები შენგენის ზონაში ჩასვლის შემდეგ არასრული დოკუმენტაციისთვის გამოაბრუნეს უკან. ზალკალიანი ამბობს, რომ ეს დოკუმენტი ასეთ შემთხვევებს მნიშვნელოვნად შეამცირებს. ჩვენ ამ კანონს მივესალმებით. უფრო მეტიც, ეს კანონი იყო შემუშავებული ჩვენი თხოვნით იმისათვის, რომ ის ძალიან დიდი მიღწევა, რომელიც ევროკავშირსა და საქართველოს შორის არსებობს და რასაც ჰქვია უვიზო მიმოსვლა, არ დაემუქროს არავითარი საფრთხე და ის ისევე წარმატებით გაგრძელდეს, როგორც აქამდე მიმდინარეობდა. ვიცი რომ არის გარკვეული შეშფოთება გამოთქმული, ჩვენ ძალიან ფრთხილად შევისწავლეთ, იყვნენ ჩართული ექსპერტები. ჯერ კიდევ მიმდინარეობს ამ კანონის შესწავლა, მაგრამ ნამდვილად იმედი გვაქვს, რომ ძალიან ეფექტურად იქნება კანონის განხორციელება სამომავლოდ, იმიტომ რომ 900,000 ქართველმა, რომელსაც მიეცა შესაძლებლობა შენგენის ზონაში მოგზაურობისა, კვლავ შეძლოს ამ ძალიან კარგი შესაძლებლობით სარგებლობა და ხელი არ შეეშალოს თავისუფალ მიმოსვლას შენგენის ზონაში. ეს გადაწყვეტილება, ეს შესწორება, რომელიც მიღებული იქნა ჩვენს კანონმდებლობაში, იყო ძალიან მჭიდრო კოორდინაციით და კომუნიკაციით ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ერთად, მათ ექსპერტებთან ერთად, რადგანაც აქ მნიშვნელოვანი იყო სწორი ბალანსი ადამიანის უფლებებსა და ამ მნიშვნელოვანი მონაპოვრის გამტკიცებასთან ფარდობაში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აქ არ დაზარალდება ჩვენი მოქალაქეების უფლებები. რა თქმა უნდა, ეს არის გაკეთებული იმისთვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, მათ ვინც უკვე ისარგებლებს და მათ ვინც მომავალში ისარგებლებს ამ სიკეთით, არანაირი საფრთხე არ შეექმნას. მათთვის არის ეს, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის არის გაკეთებული და იმისთვის, რომ მათ არანაირი დისკომფორტი არ შეექმნათ, რადგანაც ევროკავშირიდან უკან გამობრუნებულ მოქალაქეებზე უნდა თვითონ მოქალაქე მიზრუნოს, მათ შორის ფინანსური რესურსის თვალსაზრისით, იგივე დასაბრუნებელი ბილეთების აღების კუთხით. ამიტომ მათ ექმნებოდათ დამატებითი პრობლემები და სირთულეები და ამ ცვლილებით მათ ეს სირთულეები ბუნებრივია შეუმსუბუქდებათ და ეს არის ასევე ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც საშუალოვადიან, არც გრძელვადიან პერსპექტივაში შეჩერების მექანიზმის ამოქმედების არანაირი საფუძველი აღარ იარსებებს ამ კანონის ამოქმედების შემდეგ. ცვლილებებთან დაკავშირებით ჩვენ შეფასებები საკანონმდებლო ორგანოშიც მოვისმინეთ. ოპოზიციაში განსხვავებულია პოზიციები. ოპოზიციის ერთი ნაწილი ამბობს, რომ დოკუმენტის კონსტიტუციურობაა დასადგენი, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ეს ცვლილებები შეაფერხებს უკანონო მიგრაციას. რაც შეეხება მეორე ნაწილი, უფრო კონკრეტულად კი ნაციონალური მოძრაობა, დღეს პარტიაში არ გამორიცხეს, რომ მესაზღვრეებმა არა კეთილსინდისიერად გამოიყენონ მათთვის მინიჭებული უფლებები. ბუნებრივია მოვისმინეთ ქართულ ოცნებასაც. მართველი გუნდი ამბობს, რომ დოკუმენტი სრულად შესაბამისობაშია ქვეყნის კონსტიტუციასთან. ქართული ოცნების წევრები განმარტავენ, რომ კეთილსინდისიერი მოგზაურებისთვის ამ დოკუმენტით ცვლილებებით არაფერი არ იცვლება. ქართული ოცნება ამბობს, რომ ცვლილებები შეეხება მათ, ვინც ვიზა ლიბერალიზაციას საკუთარი პირადი მიზნებისთვის არაკანონიერად იყენებდა.
რეალისტურად ეს შექმნის ალბათ ბევრ პრობლემას, მათ შორის იმ პრობლემას, რომ გართულდება, გაგრძელდება პერიოდი, რომელიც ჩვენ მოგვიწევს გავატაროთ საპასპორტო კონტროლის გავლისას და რა თქმა უნდა, ბოროტად გამოყენების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები ამ რეგულაციების იქმნება და მე ნამდვილად არ მაქვს მოლოდინი, რომ აი იმ სრულად გაუმართავ სისტემაში, რომელიც დღეს ჩვენ სახელმწიფოში გვაქვს, არ მოხდება ბოროტად გამოყენება ამ დამატებითი შესაძლებლობების შესაბამისი უწყებების მხრიდან. გადაადგილების თავისუფლება არის გარანტირებული კონსტიტუციით და ეს უფლება რა თქმა უნდა არ უნდა დაიყოს, მაგრამ თავი არის ის, რომ ადამიანები ქვეყანას ტოვებენ გაჭირვების გამო. ერთადერთი წამალი ამ პრობლემის არის ნაკლები გაჭირვება და უკეთესი ცხოვრება ქვეყნის შიგნით, გადასახადების შემცირება, აი საპენსიო მავნებლობის გაუქმება, რასაც ქართული ოცნების მთავრობა არ შვებოდა. შესამოწმებელია კონსტიტუციურობის ტესტი, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება გავიდეს და შემოვიდეს საქართველოში, შეუპყრობლად, მიუხედავად იმისა, რომ რომელიღაც ქვეყანაში შესაძლებელია მის შესვლაზე გარკვეული ლიმიტები იყოს დაწესებული. მე მესმის სახელმწიფო ხელისუფლების სურვილი, რომ ასე ვთქვათ, საქართველოშივე შეამოწმონ ისი საბუთები, მაგრამ შესაძლებელია ამან გამოიწვიოს გარკვეული არაკონსტიტუციურობა ამ ნორმის. ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად გარკვეული ტალღა იყო გამგზავრებების და ამ კუთხით მნიშვნელოვანი იყო თანამშრომლობა ევროკავშირის წევრ ქვეყნებსა და საქართველოს შორის, იმის რომ გარკვეულ შევზღუდოთ გამგზავრებათა, ასე ვთქვათ, არალეგალური მიგრაციის ტალღები. ის, რაც პირობები ხელშეკრულებაში იდო, ფაქტობრივად ამისი ლეგალიზება მოხდა კანონის დონეზე, რომელიც შემოწმდება აუცილებლად საზღვრის კვეთისას და შესაბამისად ფაქტობრივად ეს არანაირი ცვლილება არ არის იმ კეთილსინდისიერი ვიზიტორებისთვის, რომელიც შეურებლად მოძრაობდა დადიოდნენ ხოლმე ევროპაში. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, რომელიც სუბიექტურად ცდილობდა, რომ მხოლოდ თავისი პირადი მიზნებისთვის ესარგებლა ამ უვიზო მიმოსვლით და არ ქონდა შესაძლებლობა, არ ფიქრობდა თუ რამდენად დიდი მონაპოვარი არის ეს ქვეყნისთვის. მართალმა გუნდმა ცვლილებები სამი მოსმენით უკვე დაამტკიცა. პარლამენტმა ეს დოკუმენტი რამდენიმე დღის წინ მიიღო. როგორც უკვე მოისმინეთ, ამ ცვლილებების შემუშავებაში ჩართული იყვნენ ევროპელი პარტნიორები, უფრო კონკრეტულად კი ექსპერტები. მართველი გუნდი დღეს ამბობს იმასაც, რომ კეთილსინდისიერი ვიზიტორებისთვის დოკუმენტით არაფერი იცვლება, თუ თქვენ ყველა საბუთი გაქვთ და კანონით განსაზღვრულ ვადებში აპირებთ შენგენის ზონაში მოგზაურობას, გადაადგილება შეფერხებების გარეშე შეიქნება შესაძლებელი. მადლობა ნინო, ეს ნინო არღვლიანი იყო.